მოგესალმებით გადაცემით ყველაფერი ღვინოზე ანა გოდაბრელიძესთან ერთად და მინდა ჩემი სტუმარი გაგაცნოთ თიკა ჯაჯანიძე, თიკა გახლავთ ღვინის ლაბორატორიის ხელმძღვანელი და ადამიანი, რომელიც უამრავ საინტერესო ინფორმაციას გვიზიარებს ხოლმე სოციალურ ქსელით. მადლობა დიდი ამ სიტყვებისთვისაც და მადლობა მოწვევისთვის თქვენ ახალ სტუდიაში. ძალიან ლამაზია ყველაფერი და იმედია დღევანდელი საუბარიც კარგად. ესე იგი, რადგანაც თიკასთან საუბრები არის ძალიან საინტერესო, თიკამ თვითონ შეარჩია ესეთი თემა. ისტორიული ქალები, ისეთი ქალები, რომლებმაც მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს ჩვენ დარგში და მართლაც რომ რამოდენიმე ადამიანზე, რამოდენიმე ქალზე ვისაუბრებს, რომლებიც ნამდვილად ძალიან საინტერესოები არიან თავისი აი ამ გინაშრომის მოყვარეობით, ამტანობით იმ პერიოდში, მით უმეტეს, ოდესაც რთული იყო და არ იყო ესეთი ძალიან აქტუალური ქალების როლი უფრო რაღაცნაირად ნაკლებად წინ წამოწეული იყო, ხო? დღეს უკვე ახლა 21 საუკუნეში არავის აღარ უკვირს. მემარნე ქალი, მეღვინე ქალი, სომელიე, დეგუსტატორი, მევენახე, მაგრამ იყო დრო, როდესაც ამ ქალებმა ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად თითოეულმა მათგანმა გაარღვია ეს ბარიერი, ის ბარიერები სხვადასხვა სფეროებში, მეცნიერებაში, ტექნოლოგიებში, მრეწველობაში ში მათ შორის ჩვენს დარგში მეღვინეობაში ის და პირველები პიონერები გახდნენ იქ სადაც ადრე მამაკაცები დომინირებდნენ. ესეთი ქალების სია ძალიან დიდია, მაგრამ დღეს რამოდენიმე მათგანის ისტორიაზე შევჩერდეთ, რომლებიც ასე თუ ისე უფრო ნათელი მაგალითები ფიგურები არიან, რომელიც რაღაცა გარკვეული ესეთი მკაფიო კვალი დატოვეს ჩვენ სფეროში. როდესაც ესეთ ქალებზე ვსაუბრობთ, ალბათ ყველას პირველი თავში მოსდის ფრანგი ქალები, რომლებმაც ქრიალაღვინის განვითარებაში ძალიან ძალიან დიდი როლი შეასრულეს. მათ ესეთი კრეფსითი სახელიც აქვთ, შამპანურის ქვრივები ქვიათ, ან ქალები, რომლებმაც შეცვალეს მსოფლიო, ასეც მოიხსენებენ ხოლმე, იმიტომ რომ არა ეს ქალები ნამდვილად დღეს არ გვექნებოდა ეიმის სიმდი დრის ფუფუნების სინონიმი, ეს საკულტო სასმელი შამპანური. Ну, ერთ-ერთი ქალი, რომელიც ძალიან ალბათ ბევრმა იცის მისი ისტორია, ეს არის ნიკოლ პონსადერი, ქალიშვილობის გვარი და მადამ კლიკოთი მოიხსენიებენ ხოლმე. ეს იყო ქალი, 1777 წელს დაიბადა ეს ქალი შამპანის რეგიონში, ერთი ჩვეულებრივი, არაფრით გამორჩეული ქალი იყო, რომელიც გათხოვდა და მის ქმარს მემკვიდრეობით ერგო, ну, მემკვიდრეობით ალბათ საშუალო დონის მეღვინეობა, საშუალო ზომის ვენახით, ესეთი ქრიალაღვინის წარმოებას აწარმოებდნენ ისინი. მაგრამ სამწუხაროდ ეს ქმარი მალე დაეღუპა, ტიფით გარდაიცვალა და 28 წლის ქალი დარჩა მარტო აი ამ თავის მეღვინეობის ამარა. და ამ ქალმა იმ დროისთვის ძალიან ესეთი შესაჩშური როგორ თქვა, სიმამაცე გამოიჩინა. აიღო თავის თავზე არა მარტო ამ მეურნეობის მართვა, მეღვინეობა თავის თავზე აიღო, მარკეტინგი დღევანდელი გაგებით და მოკლედ სათავეში ჩაუდგა აი ამ ქარხნის ღვინის წარმოებასაც, გაყიდვას და ძალიან ძალიან მაღალ მწვერვალებამდე აიყვანა ეს ერთი საშუალო მეღვინეობა. მან მალევე დაიწყო ფართოება, ქალაქის მერიისგან გამოისყიდა 18 კილომეტრის სიგრძის გვირაბი და მარნად გადააქცია ეს გვირაბი. ანუ დღემდე არსებობს ეს მისი დანატოვარი მარანი და კიდევ ბევრი რაღაცა დაგვიტოვა. ეს ქალი იყო პირველი მადამ კლიკო, იყო პირველი, ვინც ვარდისფერი შამპანური შესთავაზა მომხმარებელს, პირველი იყო, ვინც დარეგისტრირებული სამარკო ნიშნით გაყიდა შამპანური და პირველი იყო, ვინც ფრანგული შამპანური საერთოდ საზღვრებს გარეთ გაიტანა და გააცნო მსოფლიოს ფრანგული შამპანური.
პირველი იყო აგრეთვე ვინც ღვინის, ცქრიალა ღვინის დაწმენდის მეთოდი შეიმუშავა თვითონ. ესე ისტორიამ შემოგვინახა, რომ სამზარეულოს მაგი დაამოჭრაო და ჩაალაგა ეს ბოთლები თავდაყირა, რა თქმა უნდა, რომ ეს ლექი მოქცეულიყო ბოთლის ყელში თავში და შემდეგ დეგორჟაჟის მეთოდით გამოაცალკევა და დაწმინდა აბსოლუტურ გამჭვირვალობამდე შამპანური. და პირველმა მოიგონა საცობის დამჭერი მიუსლე. Და აგრეთვე კიდე ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი რაღაც გააკეთა რეცეპტების, ასე ვთქვათ, რეცეპტი თუ შეიძლება ესე ვთქვათ, კრებული დაგვიტოვა, რომლითაც მერე შემდეგ ბევრი მეღვინე სარგებლობდა. ჩვენი მაყურებელი ხედავდა ახლა ზუსტად ჩვენს უკან ეკრანზე ძალიან ცნობილ ეტიკეტს მისას, ეს არის ესეთი სტაფილოსფერი ეტიკეტია, კლიკო, ეს კლიკოს ქრივი, რომელიც დღემდე ძალიან ცნობილია და სწორედ აღნიშნავს ზუსტად, მან ძალიან კარგად შეძლო განვითარებინა თავისი მეუღლის, ასე ვთქვათ, მამული, რადგანაც სადაც 100,000 ბოთს აწარმოებდა მეუღლე, თვითონ უკვე რო გარდაიცვალა მონაცემები, რაც გვაქვს 750,000-ზე მეტია, ნუ დღეს რამდენიმე ათეული მილიონს ყიდის უკვე ეს კომპანია, უკვე ერთ-ერთი დიდი ჯგუფის ხელშია. Და ნამდვილად სადღაც 61 წელი თვითონ მართავდა აი ამ ხელა ასეთ ცნობილ ღვინის კომპანიას. ნამდვილად ძალიან საინტერესო, თუმცა შენ ახსენე ქალები ამ რეგიონში, ხო, ცნობილი კიდე ვინ გახსენდება? აქ იყვნენ კიდე სხვა ქალებიც, ორლის სახლი, ძალიან ცნობილი დღესაც შამპანურის სახლი არის ეს ორლიც, ეს მადამ ორლი ცნობილი იყო, ესეც ქრივი იყო სამწუხაროდ და ის ცნობილი იყო იმით, რომ მისი ქმრის მეღვინეობა პრაქტიკულად გაკოტრებული გამოისყიდა მევალეებისგან, აი სულ დანაწევრებული და დაშლილი გამოისყიდა სათითაოდ ყველა ქმრის გარდაცვალების შემდეგ მევალეებისგან და შეაკოწია ცა, ასე ვთქვათ, და შემდეგ 43 წელი მართავდა. ესეც როგორც მადამ კლიკო, ესეც იყო მართველი, მეღვინე, მარკეტოლოგი, ყველაფერი ერთად და 43 წლის განმავლობაში ისე ამანაც ესეთ მწვერვალებამდე აიყვანა და ძალიან ცნობადი გახადა ეს შამპანური. ორლის სახლი დღესაც ძალიან ცნობილია. სანამ სხვა ისტორიებს მოუყვებით, აქვე ვთქვათ, რომ ფრანგული პომერის სახლი ძალიან ცნობილია, აგრეთვე ეს მადამ პომერი ცნობილი იყო იმით, რომ პირველად ბრუტი შესთავაზა თავის მომხმარებელს, პირველი ბრუტი შამპანური, ასე ვთქვათ, შეიმუშავა რეცეპტურა და ამის შემდეგ დღესაც ყველა ძალიან პოპულარულია ეს ბრუტი. როგორც ქრიალა ღვინოებს არ გავშორდით, მაინც საინტერესოა ძალიან, ნამდვილად მათი, აი ეს ნამდვილად მათი როლი. საით გადავინაცლოთ ახლა, რომ არ ეჭვიანო ჩვენმა მაყურებლებმა, მაინც და მაინც საფრანგეთზე საუბრობენ ხოლო და ხოლო. მოდით ახლა ამერიკელ გოგონაზე მოუყვეთ. უფრო სწორედ მთლად ამერიკელი არ იყო ეს გოგონა, მაგრამ ამერიკაში ერთ-ერთი ცნობილი საწყის ღვინის განვითარების საწყის ეტაპზე, კი ბატონო. ეს იყო აი ძალიან ესეთი წარმოსადგენია ძნელი, რომ 18 წლის გოგო, ემიგრანტი გოგო დარჩა უცხო ქვეყანაში, მე-19 საუკუნეზე ვსაუბრობთ, უცხო ქვეყანაში დარჩა თავისი პატარა მეღვინეობის ამარა. ისტორია ესეთი იყო, რომ მისი ოჯახი ემიგრირდა იტალიიდან. ჩამოვიდნენ როგორც ყველა იტალიელი ოქროს საძებნელად, რა თქმა უნდა ოქრო ვერ იპოვეს, ვერ გამდიდრდნენ ამითი და ბოლოს და ბოლოს დაიწყეს ის საქმე, რაც მათ ეხერხებოდა თავის ქვეყანაში, რაც იცოდნენ და ეს იყო მეღვინეობა. Და მის მომშობლებმა, ბიძებმა დაიწყეს ღვინის წარმოება, თავდაპირველად ყიდულობდნენ ისინი ყურძენას, სარდაფში აყენებდნენ ღვინოს, ნელ-ნელა მერე შეიძინეს პატარა ვენახი კალიფორნიაში და უცებ ეს გრიპის ეპიდემიით მთელი ოჯახი ვერ გადაურჩა, მოკლედ ოჯახი, მშობლები, ბიძები და ეს გოგონა დარჩა აბსოლუტურად მარტო აი ამ მეღვინეობის ვენახის და პატარა მარნის ამარა. Და მან გააგრძელა ეს საქმიანობა, გააგრძელა და ცნობილი ეს იყო იზაბელ სიმი,
ესე ცნობილია, სიმის მეღვინეობა დღესაც ცნობილია. დაიწყო ნელ-ნელა განვითარება თავისი მეღვინეობის და ამ დროს მოხდა ესეთ გაუთვალისწინებელი რაღაც, ყველასთვის ცნობილი 1920 წელს მშრალი კანონი შემოიღო ამერიკის, მშრალი კანონი და ამ მშრალი კანონის პერიოდში არც ერთი დღე მას წარმოება ღვინის არ გაუჩერებია. ის ყოველ წელს იღებდა მოსავალს, აყენებდა ღვინოს და ასაწყობებდა. და 1923 წელს, როცა მშრალი კანონი მოიხსნა, მან 6 მილიონი ბოთლი გამოიტანა. სხვადასხვა მოსავლის. და რა თქმა უნდა, უზარმაზარი მოგება მიიღო და კიდე ცნობილია იმითი, რომ პირველი სადეგუსტაციო სივრცე, საჯარო სადეგუსტაციო სივრცე შექმნა ამერიკაში. აი ამით ცნობილია ძალიან დღემდე სიმის მეღვინეობა. რო გავცდეთ, ასე ვთქვათ, ღვინოს და ცოტა მაღალ ალკოჰოლური სასმელისკენ გადავინაცოთ, იქაც არის ხო, მე მგონი, ძალიან საინტერესო ისტორია, თუმცა ცოტა ისეთი რაღაცა, რამოდენიმე წელი ცოტა ისეთი შავლაქად. ესე იყო ზუსტად, ეს იყო ინგლისის ისტორია, დედოფალ ანას უკავშირდება ეს ისტორია. ის იყო უკანასკნელი სტიუარტების დინასტიიდან, რომელიც, ნუ, მეფობდა და მისი ფავორიტი სასმელი იყო ჯინი. და რატომღაც ამ ადამიანს ჯეროდა, რომ ეს ჯინი იყო არა მარტო სასმელი, არა მეთ იყო უებარი წამალი, ყველაფრისგან განკურნების საშუალება და მან პირდაპირ მოითხოვა ასე ექიმებისგან, ექიმბაშებისგან, რომ ეს ჯინი, როგორც სამკურნალო, კუჭის, წყლულის და პოდაგრის სამკურნალო, დანიშნულიყო პირდაპირ აი ესე სამკურნალო მიზნებით გამოყენებულიყო და ამან და თვითონ გააკეთა ისე, რომ მოუხსნა გადასახადები ჯინის მწარმოებლებს. და ამან გამოიწვია ის, რომ საყოველთაოდ ხელმისაწვდომი გახდა მოსახლეობისთვის ჯინი. ეს ჯინი გახდა მდიდრების, ღარიბების, გლეხების, მუშების, არისტოკრატების სასმელი და ნუ რატომღაც, არ ვიცი რატომ, ისე მოხდა, რომ ქალები უფრო ეტანებოდნენ ამ სასმელს და შემდეგი წლები, როგორც თქვი ანა, შავი ასოებით ჩაიწერა ინგლისის ისტორიაში, იმიტომ რომ შობადობამ დრამატულად მოიკლო. და ეს დედოფალი ანა და მთელი სამეფო კარი იყო გამოსავლის ძიებაში, რომ რაღაც უნდა ეღონათ, ჯერ გადასახადები აუწიეს ამ ჯინის წარმოებლებს, მაგრამ ამან გამოიწვია ის, რომ იატაქქვეშეთში გადაინაცვლა წარმოებამ და ნუ პრობლემა ვერ მოაგვარა. შემდეგ მოიფიქრეს ესეთი რამე, რომ ლუდი, შედარებით უწყინარი ნაკლებ ალკოჰოლური სასმელი, აი წამოწიეს წინ მოუხსნის გადასახადები და შემდეგ უკვე ყველასთვის ცნობილია ინგლისში რამდენად დამოკიდებული გახდა, რა როგორია ლუდის მიმართ ადამიანების განწყობა, როგორ ძალიან უყვართ და აი ესე მოკლედ დედოფალ ანას უკავშირდება ლუდის პოპულარიზაცია ინგლისში. ძალიან საინტერესო, კი ბატონო. ესე იგი, მე ვიცი, რომ ერთი საინტერესო ისტორია კიდე გაქვს, იმიტომ რომ მე და შენ სანამ შემოვიდოდით ახლა სტუდიაში, ერთი ორი სიტყვა გავცვალეთ და მეც ისეთი აღფრთოვანებული ვარ ამ ქალბატონით და ნელ-ნელა ჩვენი მოგზაურობა გაგრძელდეს პორტუგალიაში. პორტუგალიელი ადელაიდა ფერეირა, ესეთი ცნობილი დღემდე ყველა პორტუგალიელი სიამაყით რომ იხსენიებს, როგორც უდიდეს მოამაგეს პორტუგალიისას, პატრიოტს, ქველმოქმედს. ეს ქალი იყო თვითონ მემამული, ასე ვთქვათ, მევენახის ოჯახიდან და თვითონ შეძლებული ოჯახიდან იყო ძალიან, მაგრამ სამწუხაროდ მისი კმარი ცოტა ბოჰემური ცხოვრების მოყვარული იყო და ცოტა დაიწყო აი ამ ქალის მემკვიდრეობის დანიავება, ასე ვთქვათ. და მოუწია ადელაიდა ფერეირას, მოუწია თავის ხელში აღება მართვის სადავეების და ნუ გახდა საუკეთესო მართველი, ასე ვთქვათ. ისტორიაში მაინც შევიდა ერთი რაღაცით ამ დროს, როდესაც მან ამ თავისი მევენახეობის გაფართოება დაიწყო, მოხდა ისე, რომ ვენახს ვას გაუჩნდა ფილოქსერა და ისედაც პორტუგალიაში მაინც და მაინც პოპულარული
ჩამოყალიბებული ეს პორტუგალიური ღვინო იმ პერიოდში არ იყო, უფრო იმპორტირებული ესპანური ღვინო იყო უფრო პოპულარული და ამ გლეხებმა თავისუფლად მარტივა დაიწყეს აჩეხვა ვაზის და სხვა კულტურების გაშენება. თუმცა ეს ქალი იყო ხმალამოღებული მებრძოლი ამის წინააღმდეგ, ის წავიდა ბრიტანეთში, ისწავლა ფილოქსერას წინააღმდეგ ბრძოლის მეთოდები, შეისყიდა უამრავი ამერიკული საძირე, ჩამოიტანა და გადაარჩინა არა მარტო თავისი, არამედ ბევრი მევენახის ვაზი, ასე ვთქვათ, და პორტუგალიელები დღესაც იმას, რომ პორტუგალია არის მეღვინეობის სამშობლო, უმადლიან ამ ადელაიდა ფერეირას, ძალიან უმადლიან და მადლიერები არიან არამარტო ამის გამო, არამედ მისი ქველმოქმედების, გაკეთებული კარგი საქმეებით, ბევრი ეპითეტით ამკობენ მას, კეთილი ფერეირა, კეთილი სული, ასეთი ობლების დედა, აი ამდენი ბევრი განწყობა და აღთქმა იგრძნობა. ეხა მე მომიწია საბედნიეროდ მოვხვდი მათ სახლში და აი თვითონ იქაც ეტყობათ როგორ წარმოგიდგენენ და ეს სიყვარული და პატივისცემა ნამდვილად დღემდე ეტყობათ პორტუგალიელებს და მით უმეტეს ამ სახლის მასპინძლებს. უღრმესი მადლობა ყოველი ჩვენი საუბარი შენი წყალობით არის ძალიან საინტერესო. იმედი მაქვს, რომ ჩვენ კიდევ გვექნება შესაძლებლობა, რომ საბევრი საინტერესო ისტორია სხვადასხვა მიმართულებით მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. და ეხლა კი მე მინდა ჩვენს მაყურებელს დროებით დავემშვიდობო, გადაცემის დასკვნის ნაწილში შევხვდებით ერთმანეთს.